ბავშვთა უფლებების ცოდნის ცენტრს, რომელმეცა საშუალება თქვენთვის ძალიან საინტერესო თემა ახსნა. ეკრანს გავაზიარებ ახლა, ეკრანის გაზიარებით, ბავშვთა უფლებების ცოდნის ცენტრის ეგიდით ვიწყებთ ვებინარს კიბერბულინგის შესახებ. კიბერბულინგი ინტერნეტის გავლენა ბავშვებზე და მოზარდებს. დღეს ჩვენ განვიხილავთ ძალიან, ესე ვთქვათ, პრობლემურ თემას თანამედროვე განათლებაში, თანამედროვე საზოგადოებისთვის. ეს არის კიბერბულინგი, ინტერნეტის გავლენა ბავშვებზე და მოზარდებზე და მე ამ ვებინარის ჩამდგარებელი ნოდარ საგარეშვილი გახლავთ, პედაგოგიური ფაკულტეტის პედაგოგი, საინფორმაციო ტექნოლოგიებს ვასწავლებ. მოკლედ, ტექნოლოგიურმა პროგრესმა და კერძოდ ინტერნეტმა ჩვენი ცხოვრება უდაოდ გაამართლა. ნებისმიერი ინფორმაციის სწრაფად პოულობთ, გადავხსენთ, ვიღებთ, თუმცა ინფორმაციის ინტერნეტში მოძიებას და გაცვლას თან ძევს კიბერსაფრთხეები, რომლებიც თქვენი მოწყობილობისა და მასში დაცული პირადი ინფორმაციის რისკებს შეიცავს. ჩვენს ეპოქაში სრულფასოვანი განათლების მიღება, განვითარება წარმოუდგენელია ინტერნეტთან წვდომის გარეშე, თუმცა მას თავისი უარყოფითი მხარეებიც აქვს. ერთ-ერთი უარყოფითი მხარე კიბერბულინგია, რომლის მსხვერპლიც შესაძლოა ნებისმიერი ბავშვი აღმოჩნდეს. ბულინგი ჩაგვრა ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა ჩვენ საზოგადოებაში, თუმცა საკითხი განსაკუთრებით მწვავე დგას მოზარდებში. ბულინგის სხვადასხვა ფორმები არსებობს. ჩვენ დროში განსაკუთრებით აქტუალობა შეიძინა კიბერბულინგმა, იგივე ონლაინ ინტერნეტ ბულინგმა. ანუ ონლაინ ინტერნეტ ჩაგვრა, ესე თუ გავშიფრავთ. პრობლემა, რომელსაც კიბერბულინგის ტერმინით მოიხსენიებთ, 21 საუკუნეში ტექნოლოგიურ განვითარებასთან ერთად იშვა და გულისხმობს ქმედებას, რომლის დროსაც ერთი ადამიანის მხრიდან ადგილი აქვს მეორე ადამიანის ჩაგვრა დამცირებას, შოურაცხყოფას, შანტაჟს და მუქარას ინტერნეტ სივრცეში, რა თქმა უნდა. აღსანიშნავია, რომ მაშინ, როდესაც ტრადიციული ბულინგის დროს ჩაგვრელს მსხვერპლზე ძალადობა და მისი დამცირება რეგულარულად უხდებოდა, რათა საკუთარი პოზიციები და ავტორიტეტი შეენარჩუნებინა, თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებამ ეს ქმედება უფრო ბევრად გაამარტივა. და ახლა ეგრეთ წოდებული ოფლაინ ბულინგთან შედარებით, კიბერბულინგს ნაკლები დრო, ენერგია და სიმამაცე სჭირდება. სამწუხაროა, თუმცა დღესდღეობით 12-დან 17 წლამდე მოზარდების 37%-ს ერთხელ მაინც გამხდარა კიბერბულინგის მსხვერპლი. მათგან 30% რამოდენიმეჯერ. საშუალოდ მინდა გითხრათ, რომ 10-დან 1 ბავშვი ხდის მშობელს ინფორმირებულს, რომ თავს მსგავსი შემთხვევა გადახდა. შესაბამისად, პრობლემა წლიდან წლამდე მწვავდება და ჯერჯერობით მის წინააღმდეგ საზოგადოება უძლურია. უფრო მეტიც, საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის მისი მნიშვნელობა შესაძლოა არც იყოს ცნობილი. სამაგიეროდ ძალიან ბევრს, განსაკუთრებით კი ბავშვებს და მოზარდებს საკუთარ თავზე არაერთხელ გამოუცდიათ ეს. ეს, რასაც ახლა თქვენ ეკრანზე ხედავთ, ეს კიბერბულინგის განმარტებაა. ანუ კიბერბულინგი ციფრული ტექნოლოგიების გამოყენებით ფარული ან აშკარა დაშინების მიზნით განხორციელებული ქმედება. კიბერბულინგში მოიაზრება სოციალურ ქსელებში შეურაცხყოფელი ფოტოების ან ვიდეოების განთავსება, უხამსი ჭორების გავრცელება, მავნე, მოკლე ტექსტური შეტყობინების გაგზავნა, სხვათა სახელი გვერდებისა და სოციალურ ქსელებში ანგარიშების შექმნა. კიბერბულინგის საკმაოდ უსიამოვნო და სასიშვი ფორმაა თქვა, როგორც ეხლა გითხარით, ტრადიციული ბულინგის განსხვავებით კიბერბულინგს არ სჭირდება ფიზიკური ძალა ან პირისპირ შეხვედრა. ხშირად ის ძალიან ბევრი მოწმის წინაშე ხდება. კიბერბულინგი ყველა ფორმით და სახით არსებობს. ნებისმიერს, ვისაც ინტერნეტი ან მობილური ტელეფონი აქვს, შეუძლია წამოვიწყოს კიბერბულინგი ვიღაცის მიმართ. ხშირად ანონიმურად, რა თქმა უნდა. კიბერბულინგის განმახორციელებელს პირობითად კიბერაგრესორს, მას კიდე ბულერსაც უძახიან, შეუძლია მსხვერპლის დამცირება 24 საათის განმავლობაში, ხოლო მსხვერპლმა აგრესია შეიძლება ნებისმიერ ადგილას მიიღოს. ანუ არავითარი ადგილი, სახლიც კი არ არის უსაფრთხო და მხოლოდ რამდენიმე ღილაკის დაჭერით
ამ პროცესს შეიძლება ონლაინ შეესწროს ასობით, ათასობით ადამიანი. მეთოდები, რომლითაც ბავშვები და მოზარდები კიბერბულინგის იყენებენ, ისეთივე განსხვავებულია და მრავალფეროვანია, როგორც მათთვის ხელმისაწვდომი ტექნოლოგიები. მუქარი შემცველი ან შემაშინებელი მესიჯების გაგზავნიდან დაწყებული, იმეილის ანგარიშის გატეხვით და ონლაინ იდენტობის მითვისებით დამთავრებული. ზოგიერთი კიბერაგრესორს ვებსაიტს ან სოციალური მედიის გვერდს ქმნის და მსხვერპლის დასამცირებლად სპეციალურად თავისთავად. ხო, ტრადიციული ბულინგის მსგავსად კიბერბულინგში ბიჭებიც და გოგოებიც თანაბრად მონაწილეობენ, მაგრამ ზოგადად განსხვავებულ ხერხებს იყენებენ. ბიჭები მეტწილად სექსუალური ხასიათის ან ფიზიკური ზიანის მუქარის მესიჯებს აგზავნიან. გოგოები კი ძირითადად ავრცელებენ ჭორებს და მცდარ ინფორმაციას ეგრეთ წოდებული სხვერპლის შესახებ. ამჟღავნებენ საიდუმლოს, რიცხავენ რაღაც წრეებიდან ან ელექტრონული კომუნიკაციების ჯგუფებიდან, ხო, სხვადასხვა გაერთიანებული სოციალურ ქსელებში ჯგუფებიდან. რადგან კიბერბულინგი ძალიან სწრაფად მოქმედებს, ბავშვი ან მოზარდი იოლად იცვლის როლს, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი. შეიძლება კიბერბულინგის მსხვერპლიდან ერთ წუთში აგრესორად და შემდეგ ისევე მსხვერპლად გადაიქცეს. შემდგომ სლაიდზე მე მინდა თქვენ წარმოგიდგინოთ, ვინ არიან კიბერბულინგში ჩართული სუბიექტები. კიბერბულინგის გამტარებელი პირი, რომელიც სხვა პირთა მიმართ მიზანმიმართულ კიბერბულინგს ახორციელებს. მსხვერპლი პირი, რომელიც მიზანმიმართული კიბერბულინგის სამიზნეა. ბულინგის შემსწრე პირი, რომელიც კიბერბულინგს შეესწრო, თუმცა პასიური პოზიცია აქვს, უგულელყოფს ან ეთანხმება, აზიარებს, იწონებს ბულინგის გამომხატველ კონტენტს, ან თავადაც აკეთებს ბულინგის სამახალისებელ კომენტარებს. კიბერმოძალადე ადამიანი, რომელიც სხვა ადამიანებს მათზე შემდგომი ზემოქმედების კონტროლის ან ზიანის მიღების მიზნით იყენებს და ინტერნეტით ეძებს, მაგალითად. შემდგომ სლაიდზე მე კიბერბულინგის ძირითადი არხები მინდა წარმოგიდგინოთ. სლაიდზე მოცემულია მოკლე ტექსტური შეტყობინება, ონლაინ მესენჯერი ჩატი, ელექტრონული პოსტა, სოციალური მედია, ონლაინ ფორუმები და შედარებით თამაშებიც კი. თამაშებიც კი არის ის არხი, სადაც კიბერბულინგმა ამ ბოლო ხანებში ონლაინ თამაშებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, ბოლო ხანებში ძალიან აქტიურად მოიკიდა ფეხი. კიბერბულინგის ფორმებზე და ტაქტიკაზე მინდა შემდგომ სლაიდზე გესაუბროთ. უხერხულობის შემქმნელი კონტენტის გავრცელება, ხედავთ ალბათ, პირველი პუნქტი ეს არის. სოციალური ქსელების სტატუსის, კომენტარის, ჭორების, ფოტოს, ვიდეოს და ასე შემდეგ გავრცელება ან ვებგვერდის შექმნა, რომელიც ადამიანს ან ადამიანთა ჯგუფს უხერხულებას შეუქმნის, მათ გულისწყენას და წყენას გამოიწვევს, აი ეს ეხება ეს ვარიანტი. რაც შეეხება შემდგომს, სიძულვილის ენის შემცველი, დამცინავი კონტენტის გავრცელება. სიძულვილის, დაცილის, დამცირების, მუქარი შემცველი მესიჯების ან წერილების მიწერა, პოსტის გავრცელება, რომელიც ადამიანის სოციალურ მდგომარეობას, რელიგიას, ეთნიკურ წარმოშობას ან ადამიანის პირად თვისებებს, მაგალითად საუბრის მანერა, გარეგნობას, ვიღაც სუკანია, გამხდარია, დაბალია, მაგრამ ასე შემაღალია, ჩაცმულობას და სხვა შეეხება. მუქარა ტროლინგი, შემდგომი პუნქტი, ფიზიკური ზიანის ან ტკივილის მიყენების მუქარა. ტროლინგი არის განზრახქმედება, მიმართულია სამიზნის პროვოცირებისკენ. ონლაინ ტროლს სიამოვნებას ანიჭებს საზოგადოებასთან ურთიერთობის არევა, აგრესიული და პროვოციული შეტყობინებების დაპოსტით, რაც გამოიწვევს ხალხის ემოციურ პასუხებს. აი ეს არის ტროლინგი, სწორედ ამას ქვია. ეს არის ჰობი, რომელშიც ადამიანების 25%-ისთვის, რომელიც აქტიურად იყენებს თუნდაც ერთ სოციალურ ქსელს, დამწუხაროდ. ყალბი პროფილები. მათი გამოყენება მსხვერპლის ბულინგისთვის აქტუალურია დღესაც. ზოგჯერ ბულერმა, ანუ ვინც ბულინგს ახორციელებს, შეიძლება თავი გაასახოს მსხვერპლად, რომელიც ითხოვს დახმარებას, რომ მიაღწიოს თავის მსხვერპლამდე. ბულინგის მსხვერპლისთვის დამახასიათებელია ყალბი პროფილის უკან დამალვა. 2020 წელს მინდა გითხრათ, რომ Facebook-მა გამოაცხადა, რომ მან გააუქმა 583 მილიონი ყალბი აკაუნტი. წარმოიდგინეთ, 583 მილიონი ყალბი აკაუნტი გაუქმდა სწორედ ამ მიმართულებით. დოქსინგი ტერმინი, ეს ისეთი პერსონალური ინფორმაციის
როგორიც მისამართი პირადი ნომერი, პასპორტის ნომერი, საბანკო ბარათის ნომერი, ტელეფონის ნომერი, სოციალური მედიის გვერდის და სხვა პერსონალური მონაცემების გასაჯორება და სხვა ადამიანების მიერ კიბერბულინგის წარმოების მიზნით გამოიყენება ეს ტერმინი. კიბერადევნება არასასურველი და განმეორებითი კომუნიკაციის დამყარების მცდელობა ან კომუნიკაცია, რომელიც ელექტრონულად ან მობილური მოწყობილობის საშუალებით ხორციელდება. კიბერადევნება შეიძლება ფიზიკური ადევნებისა და სექსუალური შევიწროებაში გადაიზარდოს საბოლოო ჯამში. შემდგომ კიბერბულინგის მოსალოდნელი შედეგები. ეს ემოციურ-ფსიქოლოგიური პირველ რიგში და შემდგომში არის ფიზიკური შედეგი არის. ემოციურ-ფსიქოლოგიური გულისხმობს დეპრესიას, უხერხულობას, დარდს, ნერვიულობა, იმედგაცრუება, ბრაზი, აგრესია, თავდაჯერების დაკარგვა, დაბალი თვითშეფასება, შიში, ასეთი ემოციური ფსიქოლოგიური მდგომარეობა თავის მხრივ უარყოფას, ჩაკეტვას, ოჯახში, სკოლაში, მეგობრებთან პრობლემებს, დაბალ აკადემიურ მოსწრებას იწვევს. ზოგ შემთხვევაში მოზარდი აგრესიულია, ხოლო მისი ქცევა საბოლოოდ ძალადობრივი ხდება მე. ფიზიკური თვითდაზიანება, თვითკივილის მიყენება, თვითკოლობაზე ფიქრი, მცდელობა და ბოლოს აღსრულებაც კიდევაც ხდება და გეცოდინებათ ალბათ ჩვენთან ისე ხშირი ფაქტები ამ მიმართულებით არ არის, თუმცა ეს პრობლემაც ძალიან აქტუალურია. როგორ ამოვიცნოთ კიბერბულინგი? ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ ამოვიცნოთ კიბერბულინგი. ამ შემთხვევაში ორ მიმართულებით გავამახვილებ თქვენს ყურადღებას. მოზარდი შესაძლოა კიბერბულინგის მსხვერპლია თუ მის ქმედებაში მოულოდნელი უშუალოსულებებია. მოულოდნელად შეწყვეტ ტელეფონის, კომპიუტერის, სოციალური მედიის გამოყენებას ან ამ პროცესში ნერვიულობს პირველი. მესიჯის, ჩატის, სოციალური მედიის გამოყენების ან თამაშის შემდეგ ავლენს გაბრაზებას, იმედგაცრუებას, დეპრესიას, თავის თავში ჩაკეტვას, აღარ უნდა სკოლაში წასვლა და გარეთ გასვლა, არ სურს საუბარი განსაკუთრებით მის ონლაინ აქტივობებზე. ცდილობს იყოს იზოლირებული ოჯახის წევრებიდან. ეს ამის გარდა კიდევ მეტია, მაგრამ უფრო ხშირად სწორედ ეს განაპირობებს, რომ ის კიბერბულინგის მსხვერპლია. რაც შეეხება მოზარდი შეიძლება ახორციელებდეს კიბერბულინგს თუ უეცრად კეცავს ეკრანს ან მალავს მობილურ ტელეფონს, ტაბლეტს მაგალითად, ხო? კომპიუტერს, ტელეფონს მთელი ღამე იყენებს. ძალიან ღიზიანდება თუ კომპიუტერს, ტელეფონს რაიმე მიზეზით ვერ იყენებს, არ სურს საუბარი თუ რასაკეთებთ ონლაინ, შექმნილია და იყენებს რამდენიმე ანგარიშს, მათ შორის სხვის სახელზე შექმნის. სწორედ ეს არის ძირითადად ის პუნქტები, რომელთაც თქვენ შეიძლება გაარკვიოთ, კიბერბულინგი ამოვიცნოთ და დეტალურად გავიხილოთ, ვინ არის ამ შემთხვევაში. შემდგომ სლაიდზე მე რჩევები მინდა მოგცეთ, რჩევები კიბერბულინგის მსხვერპლ ბავშვებს და მოზარდებს. თუ კი თქვენ კიბერბულინგის მსხვერპლი გახდით, მნიშვნელოვანია არ უპასუხოთ არც ერთ მესიჯს ან პოსტს, რომელიც თქვენ შესახებ დაიწერა. რაც არ უნდა მცდარი და მტკივნეული იყოს ის, პასუხი მხოლოდ დაამძიმებს მდგომარეობას და იმ რეაქციას გამოიწვევს, რაც აგრესორს ჰქონდა გამიზიდული. ამიტომ ნუ მისცემთ მას კმაყოფილების საბას. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ მიმართოთ შურისძიებას, რომ თავად არ გახდეთ აგრესორი. ეს უფრო გააუარესებს პრობლემას და შეიძლება მძიმე სამართლებრივი შედეგებიც გამოიწვევს. ხედავთ ალბათ სლაიდზე, რომ მოცემულია, რომ დასურველია შევინახოთ ეს ინფორმაცია, ეგრეთ წოდებული სკრინების სახით. და ვაჩვენოთ დასრული ადამიანისთვის, მასწავლებელს ან სკოლის ფსიქოლოგს. თუ კი ვინმე ფიზიკური დაჟინებით გემუქრებათ, ან უხამსის სექსუალურ მესიჯებს გიგზავნით, მიმართეთ პოლიციას. ხშირ შემთხვევაში კიბერაგრესობის ქმედება კანონით ისჯება. შეწყვიტეთ კიბერაგრესორთან ყოველგვარი ურთიერთობა. დაბლოკეთ მისი ელექტრონული პოსტის მისამართი, ტელეფონის ნომერი და წაშალეთ სოციალური ქსელის კონტაქტებიდან. მოკლედ, კიბერბულინგის შედეგების დაძლევის გზებზე მინდა შემდეგ სლაიდზე გესაუბროთ. თუ კი ირგვლივ გყავთ ადამიანები, რომელსაც შეგიძლიათ მიმართოთ განხმევებისთვის და მხარდაჭერისთვის.
ეს გააძლიერებს თქვენს თავდაჯერებას და სიმტკიცეს და უფრო იოლად გადაიტანთ კიბერბულინგს. ამ შემთხვევაში ძალიან დაგეხმარებათ მეტი ურთიერთობა ოჯახის წევრებსა და რეალურ მეგობრებთან. მოკლედ ახალი მეგობრების შეძენაც ამ მიმართულებით გამართლებულია. ხედავთ ალბათ სლაიდზეც, რომ ტექნოლოგიების გამოყენება ცოტა რთული იქნება, მაგრამ ამ დროს უნდა შევზღუდოთ. და ახალი დრო, რაღაც ახალი ადამიანების გასაცდომად გამოვიყენოთ. აგერ მაგალითად იპოვეთ ადამიანები, ვინც თქვენს ღირებულებებს და ინტერესებს იზიარებს. სპორტის ახალი სახეობა, ახალი ჰობი გავიჩინოთ. გაუზიაროთ სხვებს თქვენი გზნობები ბულინგთან დაკავშირებით, გაესაუბრეთ მშობლებს, სკოლის ფსიქოლოგებს, ხელს, სანდო მეგობარს. და ეს კიდე ძალიან საინტერესო არის ამ მიმართულებით, გაძლიერდით ფიზიკურად, ვარჯიში არის საუკეთესო გზა სტრესის შემცირებისა და დეპრესიასთან გამკლავების და თავდაჯერების გაძლიერებისკენ. შემდგომ სლაიდზე თქვენ ყურადღება მინდა რჩევები მშობლებს და პედაგოგებს. ეს ძალიან ესე ვთქვათ საჭიროა ალბათ თქვენთვის. ედავთ, რომ რაც არ უნდა ცუდად გზნობდეს თავს. ბავშვები ხშირად არ უმხელენ მშობლებს და მასწავლებლებს კიბერბულინგის შესახებ. რადგან ეშინიათ, რომ ამის გამო შეიძლება კომპიუტერის ან ტელეფონის გარეშე დარჩნენ. ცხადია, მშობლებმა უნდა გააკონტროლონ რა, მეთვალყურეობა გაუწიონ, როგორ იყენებს ბავშვი ტექნოლოგიურ და საკომუნიკაციო საშუალებებს, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ არასდროს დაემუქროთ ტელეფონის და კომპიუტერის წარსნობით მოზარდს, რომელიც კიბერბულინგის მსხვერპლი გახდა. ხშირად მინდა გითხრათ, რომ მშობლები ფიქრობენ, რომ ინტერნეტის მოხმარების აკრძალვა ამ კაცრი კონტროლი გამოსავალი და კიბერბულინგის პრევენციის საშუალებაა. რეალურად შეუძლებელია მეწვნეთ და არამართებულიც თანამედროვე მოზარდს ინტერნეტის სარგებლობა აუგზავნო ან 24 საათის განმავლობაში აკონტროლო. საუკეთესო გამოსავალი ამ ხრივ მშობლებისა და შვილებს შორის გახსნილი ურთიერთობა და ნდობის ატმოსფეროა, ნამდვილად. მშობელი ყველაზე უკეთესად გაუგებს შვილს, თუ კი იგი მისი პრობლემების, მათ შორის ონლაინ ურთიერთობის შესახებ მოუყვება. მშობელიც თავის მხრივ ვალდებულია მაქსიმალურად გამონახოს დრო შვილთან ურთიერთობისთვის, მოусმინოს მას და უპირობოს სიყვარული და მხარდაჭერა გამოავლინოს. მოზარდს ყოველთვის უნდა ახსოვდეს, რომ მშობელი მას დაეხმარება და სიტუაციას არ დააძინებს. ფოტოშოპის საქმე მინდა სკოლის როლზეც ვისაუბრო, რა როლი აქვს ამ ყველაფერში სკოლას, ყველა ფორმის ბულინგის, მათ შორის კიბერბულინგის საწინააღმდეგო პოლიტიკის და სტრატეგიის შემუშავება და განხორციელება სკოლის პასუხისმგებლობა უნდა იყოს. სკოლას უნდა ჰქონდეს ბულინგის მიმართ გამოკვეთილი ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა, რომლის შემუშავებასა და განხორციელებაში სკოლის უფროს კლასელთა ჩართვა აქტიურად უნდა მოხდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია ყველა მიმართულებით. როდესაც სკოლა ბულინგის მიმართ კაცრი პოლიტიკა ექნება, შემუშავებული თითოეულ მოსწავლეს ეცოდინება, რომ მორალური პასუხისმგებლობის გარდა კიბერბულინგის განხორციელების გამო მათ მიმართ დისციპლინური პასუხისმგებლობაც აუცილებლად დადგება. კიბერბულინგთან ბრძოლის შემადგენელია სკოლებში ინტერნეტის უსაფრთხო გამოყენება. ამაზე მე კიდეც ხალხე მინდა თქვენ ჩაგიტაროთ ვებინარი, თუ როგორ გამოვიყენოთ უსაფრთხოდ ინტერნეტი პირადადაც და ოჯახშიც როგორ შეიძლება რაღაც მიმართულებით ჩვენი ინტერნეტი გავხადოთ უფრო უსაფრთხო ბავშვებისთვის პირველ რიგში. ასევე მნიშვნელოვანია ცნობიერების ამაღლება აქტივობები, სხვადასხვა აქტივობები, როგორიცაა მაგალითად კიბერბულინგის საწინააღმდეგო პოსტერების დახატვა, ძირითადი საკომუნიკაციო მესიჯების შექმნა, გავრცელება, მოსწავლეების ჩართულობა. ხედავთ ალბათ სლაიდზეც, ხო? გავრცელებენ კიბერბულინგის შემცველ მესიჯებს. შემჩნევის შემთხვევაში პირადად უთხრათ საკუთარ მეგობარს შეწყვიტონ კიბერბულინგი. შეწყვიტონ კომუნიკაცია კიბერაგრესორთან, წაუკითხავთ წაშალონ მასგან მოსული მესიჯები, არასდროს გაავრცელონ საკუთარი თავისი მეგობრის პერსონალური ინფორმაცია ონლაინ. მშობლების გარდა არავინ გაუზიარონ საკუთარი ინტერნეტ პაროლები. გესაუბრონ, როგორ იყენებენ ინტერნეტს და სოციალურ ქსელებს, არაფერი გაავრცელონ ონლაინ, რაც არ სურთ, რომ სხვებმა გაიგონ, მათ შორის ელექტრონული პოსტაც. არ მისერონ ვინმეს გაბრაზებული წერილი, სანამ არ დამშვიდდებიან და მდგომარეობას საღად არ შეაფასებენ. ისევე ვდილობიანად მოიქცენ ონლაინ, როგორც პირისპირ ურთიერთობისას. მოკლედ, შევაჯამებ, შეჯამებისკენ წავალ თქვენის ნებართვით. საინტერესოა, როგორია კიბერბულინგის მიმართ ჩვენი ქვეყნის საზოგადოების ინფორმირების დონე და მათი დამოკიდებულება. აქედან გამომდინარე, აღნიშნული პრობლემის ირგვლივ ჩატარდა როგორც თვისობრივი, ასე რაოდენობრივი კვლევა, რომლის ფარგლებშიც ყურადღება
იქნა გამახვილებული ბავშვებს შორის კიბერბულინგის გახშირებულ შემთხვევებზე. თუ რა ფორმით მინდება ის ყველაზე ხშირად, რომელ ასაკობრივ ჯგუფში და რა თქმა უნდა საზოგადოების ფართო ასაკობრივი სეგმენტის აზრით რა ზომის მიღება მიზანმიმართული ამ პრობლემის მაქსიმალური კონტროლისთვის. ამ გუშულ თემაზე თვისობრივი კვლევის ანალიზის შედეგად გამოიკვეთა მშობლების როლი და მნიშვნელობა, როგორც ამ პრობლემასთან ბრძოლის უპირველესი მექანიზმი. რესპონდენტების თქმით, მნიშვნელოვანია მშობლებმა ბავშვს ასწავლონ რა არის სწორი და რა არასწორი. საზოგადოების გარკვეულ ნაწილს კი მიაჩნია, რომ ამ პრობლემის კომპლექსურობიდან გამომდინარე, მასთან საბრძოლოდ საჭიროა ყველა ისეთი ძალის გაერთიანება, როგორიცაა განათლების სისტემა, მშობლების ჩართულობა, ბავშვის უფლებების დამცველი ორგანიზაციების როლი, სამართლის კეთილი ნება, საზოგადოების აქტიურობა და ასე შემდეგ. თუმცა მიუხედავად ამისა, საზოგადოების დიდ ნაწილს დღემდე აბყოლებს სხვადასხვა ფაქტორი, რომ ჩაერიოს აღნიშნულ პრობლემაში და მისი მოგვარება სადოს. ამ ფაქტორებზე მინდა თქვენთან ვისაუბრო, ამ თემაზე ინფორმაციის დეფიციტი და მსგავს სიტუაციაში მოქცევის არცოდნა, გამოცდილების ნაკლებობა, შიში რომ შავერევით უფრო დამძიმდება სიტუაცია და მეცი რომ შეწყვიტოს ამის კეთება და საკუთარი თავის გამოხატვა თუ ემოციური ჩვენებების ხმის ჩავლის გარეშე შეიძლება რთულია. ნუ სწორად რთულად იქნეს მიტანილი ამ ბულერამდე ეს შიშიც არის. გულგრილობა, ანუ ზედმეტი თავის ტკივილი გარიდება პასუხისმგებლობის დაგისება სხვა ინსტიტუტებთან და ორგანოებთან, რომ იმათი გადასაწყვეტია, იმათი პრობლემაა ეს და ჩვენი არა. როგორც ხედავთ, ჩარევის მოტივაციის ასამაღლებლად აუცილებელია საზოგადოებამ თავად დაინახოს თუ რა მასშტაბის პრობლემის მოგვარება შეუძლია მათ გაერთიანებასა და სწორ მოქმედებას. ეს იყო თემა, რომელიც თქვენთან ერთად გავიარე. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის. ჩემი საკონტაქტო ინფორმაცია ხედავთ ალბათ ეკრანზე.